ვარ ანასტასია მაშიძე 9 წლის. ვსწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობა არის ცეკვა, ხატვა და სიმღერა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ცეკვა. უკვე 1 წელია დავდივარ ანასამ მთაწმინდაში. ვსწავლობ ქართულ ხალხურ ცეკვებს. მახსოვს პირველი დღე ცეკვაზე რომ მივედი. ბავშვები ილეთებს აკეთებდნენ და მეც დავდექი მათ. Თავიდან ნერვიულობდი, მაგრამ მერე მივხვდი რომ არაფერი არ იყო სანერვიულობა. ცეკვაში არაფერი არ არის ნელი, უბრალოდ უნდა მონდომება. კონცერტი ჯერ არ ქონია, მაგრამ 10 დღით ბაკურიანში მივდივარ დასასვენებლად. იქ უნდა ვივარჯიშოთ და დავისვენოთ. ჩემი საყვარელი ცეკვა არის მთიულური. ჩემი საყვარელი ილეთი ფეხით კეთდება, ამიტომ ახლა ვერ გაჩვენებთ. ცეკვაზე გვაქვს ფორმები. შავი ლასი გვაქვს, შავი კოფტა, ქამარი და ჩუსტები და ზევით მას ვიკეთებთ კოსას. Მე მინდა მქონდეს ასეთი საკონცერტო კაბა. გრძელი, კანისფერი, თავზე თავსაფარი და ქამარი. დაწუნებული ვარ, ჩემს კონცერტში აუცილებლად ვიცეკვები. ცეკვაში ჩემი გეგმა არის ასეთი. კიდე ვივლი 2 წელი. მე რო ვისწავლი ცეკვას, მე ძალიან ბევრი კონცერტები მექნება და შემდეგ კიდე გავაგრძელებ. ახლა რომ კარგი მოცეკვავე ვიყო, მინდა ჩემი კონცერტი მქონდეს იტალიაში. ასევე მე ძალიან მიყვარს ხატვა და ვარ თვითნასწავლი მხატვარი. მე ხატვა დავიწყე ბახში, როცა ვიყავი 3 წლის. ჩემი საყვარელი ფერი არის ცისფერი. არ მიყვარს შავი ფერი. ჩემთვის კომფორტულია საღებავებით ხატვა და ფანქრებით. ძირითადად ვიხატავ ინტერნეტიდან, მაგრამ ჩემ ფანტაზიებითაც ხატვა. მე ვიცი მთის ხატვა, ადამიანის ხატვა, სოფლის ხატვა და კიდე დინარის ხატვა. ახლა მაქვს 20 ნახატი და ჩემს ნახატებს ვინახავ. იმიტომ ვინახავ, რომ როცა დიდი გავიზრდები, გავიხსენო ჩემი ბავშვობა თუ როგორ ხატავდი. ჩემი აზრით ბავშვობა მთავრდება 20 წლის ასაკში. ჩემს ნახატებში მაქვს ერთი გამორჩეული ნახატი, რომელზეც ხატია სოფელი. უკან არის მთები, წინ სახლი, მინდორი და ყვავილები. ერთხელ სახლში მოვაწყე ჩემი ნახატების გამოფენა. მაშინ ალბათ ვიყავი 5 წლის. ეს ნახატები დაათვალიერა ჩემმა დედამ და მამამ და კიდე ჩემმა ძმამ. ჩემი ორი ნახატი გავაჩუკე და მეც მიყვარს რომ საჩუქრებს მჩუქნია. ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 14. თოლის ბაბუასაც სულ მოაქვს საჩუქრები და ამიტომ მიყვარს ახალი წელი. ჩარშან მომიტანა ელექტრო დაფა და ურსასმენები. წელს მინდა მომეყვანოს პატარა ლეგოი. ცხოველები ძალიან მიყვარს და ერთი კატა მყავს სოფელში. ამ კატას ქვია ციცი და სახელი დავარქვი მე. მე ანასტასია დამარქვა მამამ და ჩემი სახელი მეც ძალიან მომწონს. ანასტასია რომ არ მერქვას, ალბათ მერქვეოდა ნინი. ბიჭი რომ ყოფილიყავი, ალბათ ნიკა. ჩემს შვილებს დავარქმევ ანა მარიას და ლუკას. ჩემი აზრით თოლის ბაბუ არის 30 წლის. თოლის ბაბუ ალბათ 29-ის. მე მგონი თოლის ბაბუა ახალგაზრდობაში იყო მხატვარი. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ იქ არის განათლებული ბავშვები, განათლებული დირექტორი და ასევე მასწავლებლებიც. ჩემს კლასში ყველაზე ცელქი არის დაჩი პერიძე. ყველაზე მხიარული არის ნუცა ნაკაშიძე. ყველაზე ჭკვიანი არის ერეკლე ბასილაძე. ყველაზე მშვიდი არის მარიამ მომსაძე. მე ვარ ყველაზე ლამაზი და პრანჭია. ჩემი საყვარელი საგანი არის მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელი არის ლელა ბერსენაძე. იმიტომ რომ არის ძალიან მხიარული, ყურადღებიანი, ლამაზი და განსაკუთრებული. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე ექიმი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი მოცეკვავე და მომღერალი. სიმღერაც ძალიან მიყვარს. ჩემი საყვარელი სიმღერა არის ჯადოსნური ეკრანი და ჯადოსნური ფარანი. ჯადოსნური ეკრანი და ჯადოსნური ფარანი, ასპურცელას ხაპრები და ამდენი თავკარავნის, ასი ასლამაზი წყაროს თვალი რაკრაკებს, ზეთა მზისა სპირი მზისა მზე ჭაბუკის არაკებს, ინდი მინდი ფერა ჩინდი ციქარა და ნიკორა, გორო ბრენსა ჯაბრის ნათელი და იყო არა იყო რა, ბროლის კოშკში დასხდებიან ყვავილები ველების, ეკრანი რომ აენთება ცისარტყელას ფერებით. ისე ახლაც სიამოვნებით გამოვიდოდი მომღერალი და მომღერებლი დიდ სცენას. ახლა მინდა ვიყო 19 წლის, რადგან 19 წლის როცა გავხდები, მაშინ მაქვს ოქროს დაბადების დღე. დაბადების დღეზე საჩუქრად ველოდები ცისფერი ფერის ლამბორჯინს. სახლში ვცხოვრობთ მე, ბებია, ბაბუა, ძმა, დედიკო და მამიკო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და და ერთი ძმა. ჩემი ძმა არის 5 წლის და ქვია ანდრია. ანდრია არის ჭკვიანი, სიმპატიური და ცელკი.
ჩემი აზრით ანდრია რო გაიზრდება პროფესიით გამოვა ფეხბურთელი. მამიკო არის უშიშარი, სიმპატიური, თბილი, მოსიყვარულე, მამაცი და ყველაფერი კარგი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, თბილი და ასევე მოსიყვარულე და საქმის მოყვარული. მე ვარ ლამაზი, პრანჭია, თბილი, მოსიყვარულე, კეთილი და ჭკვიანი. მე ვიპრანჭები ასე. საკეს წინ დგები და ვიღებავ ტუჩს, თვალს, სახეს და ზოგჯერ ვიცმევ დედიკოს ტანსაცმელს და ფეხსაცმელებს. მე ვარ საშუალო დონის დიასახლისი. იმიტომ რომ ზოგჯერ სახლს ვალაგებ, მაგრამ საჭმელების გაკეთება არ ვიცი. სამაგიეროდ ვიცი გემრიელი ყავის მოდუღება და ზოგჯერ მამას ვუდუღებ. ჩემი საყვარელი საჭმელი არის კარტოფილი ფრი. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნი არის ჩექმებიანი კატა. ასევე მიყვარს მულტფილმების ყურება და ჩემი საყვარელი მულტფილმი არის ასევე ჩექმებიანი კატა. ზღაპრის გმირებიდან მე ვგავარ წითელ ქუდას. ჯადოსნური ჯოხი რომ ქონდეს, გავხდებოდი წითელ ქუდა. სამგზავრო სიამოვნების წავიდოდი ამერიკაში. ბევრი ფული რომ ქონდეს, საზღვარგარეთ ყველა ქვეყანაში წავიდოდი სამგზავროდ. ჩემთვის ვიყიდი ლამბორჯინს. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. წერალი რომ ვიყო, რაზე დავწერდი წიგნს? მე წერალი რომ ვიყო, წიგნს დავწერდი ხატვაზე. ბავშვებს ვასწავლიდი თუ როგორ უნდა დაეხატათ, მაგალითად სოფელი, ადამიანები და ასე შემდეგ. ეს იქნებოდა ბავშვების ხატვის სახელმძღვანელო. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი ქვეყნის დედოფალი იქნებოდა? მე მაგალითად სიამოვნებით ვიქნებოდი ამერიკის დედოფალი. ბედნიერება არის დედის, მამის, ძმის, ბებიის და ბაბუის სიყვარული. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.